სატყეო მეურნეობა, ბიომრავალფეროვნების დაცვა და საქართველოს დაცული ტერიტორიების განვითარება. ეს საკითხები განიხილეს გარემოსდაცვის მინისტრმა გიგლა აგულაშვილმა და სამხრეთ კავკასიაში გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის საზოგადოების ახალმა ხელმძღვანელმა მერი შეფერდამ. შეხვედრაზე მხარეებმა სამინისტროსა და გერმანიის საერთაშორისო საზოგადოებას შორის მომავალი თანამშრომლობის პერსპექტივებზე იმსჯელეს. ახალი ხელმძღვანელი ამ ორგანიზაციის ქალბატონი მერი შეფერი იყო ჩვენთან სტუმრად მოგზაურებული. ჩვენ ასე ვთქვათ, გაცნობით ვიზიტის სახით გავიცანეთ ერთმანეთი და დავგეგმეთ სამომავლო თანამშრომლობის გეგმები. მინდა ვთქვა, რომ GIZ ერთი გამორჩეული ორგანიზაციაა გარემოსდაცვის სფეროში საქართველოში საქმიანობის საკმაოდ დიდი გამოცდილება აქვს. გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის საზოგადოება სამინისტროსთან სამ ძირითად მიმართულებაზე ითანამშრომლებს: სატყეო მეურნეობა, ბუნებრივი რესურსები და ბიომრავალფეროვნება. ამ სფეროში თანამშრომლობა მომავალშიც გაგრძელდება.